კურძაია იქნება ჩვენი პირველი სტუმარი საპარლამენტო უმრავლესობის წევრი. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. მოგესალმებით. ქალბატონო თამარ, ფიქრობთ თუ არა, რომ სასამართლოს განჩინებით მნიშვნელოვნად შეგვეზღუდა ჩვენ კომერციული საქმიანობის შესაძლებლობა, რაც თავის მხრივ ჩვენი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას ნიშნავს? გიორგი, თუნებას დამთავთ, მე პატარა შესავალს კომენტარს გავაკეთებ 8 აგვისტოს თარიღთან დაკავშირებით და მერე გიპასუხებთ, იმიტომ რომ დღეს პირველად ვარ ეთერში და მინდა გამოვხატო ყველა იმ გმირის მიმართ პატივისცემა თითოეულმა მათგანმა. განაპირობა ის, რომ დღეს ჩვენ სახელმწიფო გვაქვს ჩვენც და ჩვენ მომავალი თაობებიც, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის მიაგებენ მათ პატივს. და 8 აგვისტო ყოველთვის იქნება მათი, ასე ვთქვათ, ხსოვნის დღე და მათი პატივისცემის დღე. დიდი მადლობა ჩვენ ამ თემაზე აგრეთვე მოგვიანებით ვისაუბრებთ. გისმენთ? დიახ, უბრალოდ მე არ მექნება შესაძლებლობა და ამიტომ. ეხლა რაც შეეხება თქვენს საკითხს, მე ვფიქრობ და რამდენიმე საკითხზე მინდა გავამახვილო ყურადღება. რუსთავი 2 და ყველა ტელევიზია ამ საქართველოში არის მედიის თავისუფლების, ასე ვთქვათ, საზომი. ვინმეს ეს ტელევიზიები მოსწონს თუ არ მოსწონს, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ხელისუფლების ვალდებულების ნაწილში. რა მოხედულობაში ხელისუფლება, ეს იქნება საკანონმდებლო აღმასრულებელი თუ სასამართლო ხელისუფლება, ვალდებულია ქვეყანაში შექმნას მედია თავისუფლებისთვის სათანადო გარემო. დღეს მედია თავისუფლებისთვის სათანადო გარემოს შექმნის პასუხისმგებლობა და ტვირთი აწევს სასამართლო ხელისუფლებას. თავისთავად ფაქტი, რომ მედიის წინააღმდეგ დავა სასამართლოში იწარმოებს, ეს ყველამ ვიცით, ამის შესაძლებლობა, ამისთვისაც არსებობს სასამართლო და ის განჩინება, რომელიც სასამართლომ მიიღო, შეიძლება რაღაც დისკომფორტს ნამდვილად ეხლა უქმნის რუსთავი 2-ს, მაგრამ მე მინდა მესამე და მეოთხე გვერდზე არსებული ჩანაწერი გავახმოვანო, სადაც წერია, რომ რა თქმა უნდა ვარაუდი, ვთქვათ, მოსარჩელის და მოდავის, ასე ვთქვათ, საკუთრების უფლების დარღვევის არ ნიშნავს, რომ ეს დავა ვიღაცის, ანუ აუცილებლად მოსარჩელის სასარგებლოდ დასრულდება. თავისი არსით ეს დავა არის რთული. ამიტომ მე მინდა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები გავაკეთო ზოგად კონტექსტში. მინდა მოვიყვანო ესეთი რამ. მაგალითად, ამერიკის უზენაესი სასამართლოს განმარტება ამერიკის კონსტიტუციის პირველ შესწორებასთან დაკავშირებით, სადაც უზენაეს სასამართლო განმარტავს ესეთ რამეს, რომ ნებისმიერი დავა მედიის, ანუ იქ არის სიტყვა პრესა, სადაც მედია იგულისხმება, დავა მედიის წინააღმდეგ დამძიმებულია ტვირთით, რომ იზღუდება, ასე ვთქვათ, ირღვევა პირველი შესწორება. რას ნიშნავს ეს? ივარაუდება ნებისმიერი დავის შემთხვევაში, რომ გამოხატვის თავი მედიის წინააღმდეგ დავის შემთხვევაში, რომ გამოხატვის თავისუფლება იზღუდება. ეს იმას ნიშნავს, რომ მოსარჩელემ უტყუარი კიცებულებები უნდა წარადგინოს მედიის წინააღმდეგ დავის დროს და სასამართლომ უნდა გაიაროს ბეწვის ხიდზე გადაწყვეტილების მიღებისას. აი ამ შემთხვევაში, ქალბატონო თამარ, ამ შემთხვევაში პირველი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ ნახეთ და რომელიც შეგვიძლია გადაღება. ეს არის გადაწყვეტილება, ეს არის დროებითი განჩინება. დროებითი, რა თქმა უნდა, განჩინება, რომელიც სახეზეა. ეს არის დროებითი განჩინება. თქვენ თვით რომ სამართლიანი იყო ეს განჩინება ამ მეტაზე. პირველად როდესაც მე მოვისმინე ამის შესახებ, დამჩა შტაბეჭდილება საინფორმაციო საშუალებებიდან, რომ ყადაღის დადები გამოიწვია თქვენთვის, მაგალითად ავტომობილების სარგებლობის შეზღუდვა და ეს იქნებოდა ნამდვილად ზეწოლა, ნამდვილად მძიმე ზეწოლა, მაგრამ როდესაც ამ შემთხვევაში საკუთრებით სარგებლობის უფლება თქვენ ამ წუთას არ გაქვთ შეზღუდული, მე ვფიქრობ, რომ დავა უნდა გააგრძელოთ სასამართლოში და კატეგორიულად და პრინციპულად მნიშვნელოვანია. შემთხვევით არ ვიყენებ მე ამ ტერმინებს. კატეგორიულად და პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესები განწარიმართოს გამჭვირვალედ და ჩემი თხოვნა ყველა მედია საშუალებების მიმართ, რომ თვითონ კი არ შეაფასონ მოსამართლეები, იმიტომ რომ სასამართლოს ავტორიტეტიც ასევე მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი განვითარებისათვის, არამედ გადმოსცენ ფაქტები, რა ხდება სასამართლოზე, როგორ მიდის პროცესები და საზოგადოება თვითონ შეაფასებს, მე მიკერძოებული იქნება თუ არა. ნამდვილად გულშემატკივარი ვარ, ნამდვილად გულშემატკივარი ვარ მედიის თავისუფლების და ეს არ არის ლიტონის სიტყვები. ჩემთვისაც, ისევე როგორც თქვენთვის და ნებისმიერი მოქალაქისთვის, მედიის თავისუფლებაზე გადის დემოკრატიის ხარისხი ქვეყანაში, ამიტომ მე ძალიან დიდი სიფრთხილით ვუყურებ ამ პროცესს. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი საკითხი და სასამართლო ძალიან ფრთხილი უნდა იყოს ამ პროცესში.
და ამავე დროს გამჭვირვალე. Და არავითარ შემთხვევაში მისაღები არ იქნება არგუმენტი, რომ სხდომა დაიხურა ამ არგუმენტიდან, დაიხურა იმ არგუმენტით. Ეს არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის თემა და დღეს სასამართლოზეა დამოკიდებული ქვეყნის დემოკრატიული განვითარების. ალბათ თამარ, რომ დავაკონკრეტოთ, თქვენ აღნიშნეთ და ეს ასეც არის, რომ ჩვენ ამ ეტაპზე ქონების სარგებლობის უფლება არ შეგვეზღუდა და ფაქტია, რომ ჩვენ აი გავდივართ ეთერში, თუმცა ესეც ითქვა, რომ ჩვენ მაგალითად არ გვაქვს უკვე საშუალება ავიღოთ კრედიტი, არ გვაქვს საშუალება გავაქირავოთ ჩვენი ქონება, რაც ჩვენთვის ფინანსური შემოსავლის წყარო იყო, რაც გზღუდავს ჩვენ გარკვეულწლად. აი ამაზე რას ვიტყვით, რამდენად აუცილებელი იყო ამ პუნქტების შეტანა? მე ამ ტიპის, ასე ვთქვათ, განსჯაში ვერ შევალ. თუ ეს შეზღუდვები თქვენ იმხელა დაგაზიანებთ, რომ ტელევიზია სრულფასოვნად, როგორც დღეს მუშაობთ, როგორც გუშინ მუშაობდით, ვერ გააგრძელებს მუშაობას, მაშინ უნდა მიმართოთ სასამართლოს და თუ არ გაითვალისწინებს, ეს შეფასდება აუცილებლად, როგორც შეზღუდვა. ანუ შეზღუდვა ობიექტური, მაგრამ თუ ეს არ გამოიწვევს თქვენი საქმიანობის შეფერხებას, მაშინ არ შეიძლება ეს ასე შეფასდეს. ჩემთვის მთავარი რა არის? დემოკრატიული საზოგადოებისთვის დამახასიათებელია თავისუფალი და მიუკერძოებელი მედია. თუ ვინმე თვლის, რომ მიუკერძოებელია მედია საქართველოში და შეიძლება ესე ვთვლიდეთ, მე ამაზე სალაპარაკო და არ მოვსულვარ დღეს, ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაშიც მიკერძოებულ მედიასაც აქ არსებობის უფლება და ამის გარანტი უნდა იყოს ხელისუფლება. მართალია, ეს არის ინდივიდუალური დავა, მაგრამ დავა მიმდინარეობს ხელისუფლების ერთ-ერთ შტოში და დღეს ის არის ამ თავისუფლების გარანტია. თუმცა კიდევ ერთხელ მე ხას გავუსვამ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რამდენად შეგვეზღუდება ჩვენ რეალურად საქმიანობა, რამდენად შეგვეშლება ხელი საქმიანობაში აი განჩინებით, რომელიც იქნა მიღებული, ფაქტია, რომ ჩვენი ამ ზომის ორგანიზაციას რა თქმა უნდა ჭირდება საბანკო კრედიტი, რა თქმა უნდა ჭირდება ბანკებთან კომერციული ურთიერთობა და ეს ფაქტი ალბათ ამას ვარაუდი არ ჭირდება, რომ ეს იქნება გარკვეულწლად შეზღუდა. რა თქმა უნდა, ეს თვლიანად არ გამოიწვევს შეჩერება ჩვენი საქმიანობის, მაგრამ შეზღუდვა ალბათ ნამდვილად იქნება. მე ვფიქრობ, რომ გააჩნიაში, მე ვფიქრობ, რომ ამ სიღრმის დისკუსიაში მე ახლა არ უნდა შევიდე. მე არ ვიცნობ არც თქვენს ეკონომიკურ საქმიანობას, მე არ ვიცნობ რა ტიპის ამწუთას, მე არ ვიცი რა ტიპის შეიძლება ამან შეფერხება გამოიწვიოს თქვენთვის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ. არსებობს მაგალითად რისკები დავების შემთხვევაში, როდესაც შესაძლოა მხარემ, რომელიც ქონებას დაყადაღებულია თუ მისცეს, აიღოს დაუსაბუთებელი უალი ასეთ კაბალური ხელშეკრულებებით და ამან მიაყენოს ზიანი. ყოფილა ესეთი შემთხვევები. მე ახლა მხოლოდ ვარაუდებს, ლაპარაკობ და ერთი წამითაც არ უშვებ იმას, რომ ამის გამკეთებელი თქვენ ხართ. მაგრამ ესეთი ვარაუდები არსებობს. თუ თქვენ, მე გულწრფელად გთხოვთ, დაასაბუთეთ სასამართლოზე ახლა გასაჩივრებისას ის, რომ ამ ტიპის ასე ვთქვათ, დაუსაბუთებელ საქმიანობას არ აპირებთ, იმიტომ რომ არ ვიცი, ალბათ დარწმუნებული ხართ, რომ ამ პროცესს მოიგებთ, ხო? შესაბამისად, თქვენ ამ შემთხვევაში უპირატეს მდგომარეობაში ხართ. ავტომატურად აი ის ფორმულა, რომელიც მე ვთქვი უზენაეს სასამართლოს, ეს ხო არ არის მხოლოდ ამერიკის უზენაეს სასამართლოს ფორმულა, ეს გამოცდილია მრავალ ქვეყანაში და ივარაუდება დიახ ის აღშფოთება, რაც დღეს არის საზოგადოებაში. ამას აქვს საფუძველი, იმიტომ რომ ამან წლები გამოიარა და დიახ მედიის წინააღმდეგ დავის დროს საზოგადოება უნდა იყოს აღშფოთებული და ის ძალიან მკაცრად უნდა აკონტროლებდეს ხელისუფლების მიერ ამ პროცესების განხილვას და სასამართლოს მიერ საქმის ობიექტურად განხილვას და ეს პროცესი უნდა დასრულდეს სწორედ საზოგადოებრივი კონტროლის ფარგლებში. მნიშვნელოვანია ზუსტად ეს და რისი დამატებაც მინდოდა თავისი არსით, ეს ჯაჭვი რუსთავი ორის მფლობელების პირველად არ არის ნახსენები. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამ ჯაჭვის ფარგლებში აუცილებლად უნდა დადასტურდეს თქვათ იძულებითი გასხმისების ფაქტი, შემდგომ არაკეთილსინდისიერი შემძენის ფაქტი, მერე მომდევნო შემსყიდველი რომ არაკეთილსინდისიერი იყოს. თავისი არსით მე როგორც იურისტი შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ურთულესი სამოქალაქო დავა. ამიტომ ეს პროცესი დიახ, მე ჯერ შეიცვალა, მას შემდეგ კიდევ უამრავ ჯერ შეიცვალა. თავისი არსით ეს არის ურთულესი სამოქალაქო და ამიტომ ეს პროცესი ძალიან, ჩემი ვარაუდით, ძალიან დიდხანს გაგრძელდება. ამიტომ საზოგადოებას უნდა აი საზოგადოებას ვინაიდან ახსენებ თქვენ ქალბატონო თამარ, როგორ ფიქრობთ, რას ფიქრობთ ჩვენს მოთხოვნაზე, რომ სასამართლოს თომა და განხილვა იყოს ღია და საქმის განიშვალოს სამი მოსამართლე? სასამართლო მოთხოვნა, რა თქმა უნდა, სასამართლო პროცესი უნდა იყოს ღია. ეს სტანდარტები დაამკვიდრა ხელისუფლებამ. მე იცით რამე
მინდა გავიხსენო, რატომ ვამბობ აი ამას და ძალიან გთხოვთ დავასრულებ, ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ვაპარაკობ. სასამართლოსადმი ნდობა ისეთივე კრიტიკულად მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში, როგორც მედიის თავისუფლება. გახსოვთ წინა ხელისუფლების პერიოდში, როდესაც სასამართლო დაიხურა მედიისთვის, რამ გამოიწვია, როდესაც მედიამ გააშუქა პროკურორის მიერ მოსამართლისთვის ტელეფონის გადაცემის ფაქტი. ანუ მედიამ ობიექტურად აჩვენა, რომ სასამართლოზე ვიღაცა ახდენდა გავლენას პროცესზე. ამის მერე ჩაიკეტა სასამართლო. ჩვენ ეს სასამართლო დღეს გავხსენით და ძალიან გთხოვთ, ნუაფასებთ თქვენ, თქვენ გვაჩვენეთ ფაქტები და ეს იქნება უტყუარი. და აი მერე თუ ვინმე მოისურვებს კიდე, რომ სასამართლო დახუროს, ეს უკვეა იქნება ძალიან ძიმე. მაგრამ არ ამგონია საერთოდ აქამდე მივიდეს, მე უბრალოდ მინდა, რომ ეს ფაქტები შევადაროთ ერთმანეთს და პროცესი ცალსახად უნდა იყოს ღია. აქ არავითარი, მე ვფიქრობ, ისეთი საკითხი არ დადგება, რომლის გამოც შეიძლება მხარემ შუამდგომლობა დააყენოს პროცესის დახურვის თაობაზე. ხო, მე მაგრამ ისევ თუმცა სასამართლოს შეუძლია ზეპირი მოსმენის გარეშე ჩაატაროს სხდომა. არა, რას ვბრძანებ, ზეპირი მოსმენის გარეშე ეს იყო განჩინებასთან დაკავშირებით განხილვა თუ არა? ამ ხარისხის დავას რას ვბრძანებ ზეპირი მოსმენის გარეშე, როგორ ჩაატარებს, ეს წარმოუდგენელია. ეს არ მოხდება. არა, ეს არც მოხდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი დავაა თავისი. ყადაღის სხდომაზეა საუბარი. დიახ, ეს მხარეს ყადაღა ეს არის დროებითი ღონისძიება, მაგრამ როდესაც საქმე მივა არსებით განხილვამდე, ამას ზეპირი მოსმენის გარეშე წარმოუდგენელია, ვერ ჩაატარებს სასამართლო. ქალბატონო თაბარ, როგორ ფიქრობთ, ყოფილი მესაკუთრეები დღეს უნდა ითხოვდნენ რუსთავიორის დაბრუნებას, თუ უნდა ედავონ იმათ, ვინც მათ წილები თავის დროზე წაართვა, თუ წართმევას ადგილი საერთოდ ჰქონდა და კომპენსაცია მოითხოვონ მათგან ან სახელმწიფოსგან? იცით რა, ეს მათი სტრატეგიის საკითხია. მე რამდენადაც ვიცი, მათ პროკურატურაშიც აქვთ შეტანილი და ეხლა თქვენ გედავთ, ეს მათი რისკის ამბავია. დიახ, დღეს მოსარჩელე არ არის კარგ მდგომარეობაში, იმიტომ რომ საზოგადოება თვლის, რომ ის თავისუფლად, ასე ვთქვათ, მედიას დაესხა თავს, ის არ არის კარგ მდგომარეობაში და არ ვიცი, რახან წავიდა ამ რისკზე, უღირდა. მე ვერ შევაფასებ ნამდვილად ეხლა მის მოქმედებას. ჩემთვის აქ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს პროცესი ნამდვილად იყოს გამჭვირვალე. და კიდევ ერთხელ ვამბობ რა, ხელისუფლებას, პარლამენტის წევრებს, ვიღაცებს მოგწონს თუ არ მოგწონს კონკრეტული მედია საშუალება, ეს არ უნდა განსაზღვრავდეს ქვეყანაში ამ მედია საშუალების არსებობა არ არსებობას. და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება და ამ შემთხვევაში სასამართლო უნდა გახდეს ამის გარანტი.